Ოციწელი ბაქოს სუფსის ნავთობსადენის პროექტის ხელმოწერიდან თარიღის აღსანიშნავად საქართველოში აზერბაიჯანის პრემიერი არტურ აზისადე იმყოფება ენერგეტიკული პროექტის დაწყების 20 წლის იუბილეს საქართველოსა და აზერბაიჯანის მთავრობის წევრებმა, ასევე British Petroleum-ის წარმომადგენელმა და მეგობარი ქვეყნების ელჩებმა საზეიმო მიღებაზე აღნიშნეს. საუკუნის პროექტი, რომლითაც ახალი ერა დაიწყო, ასე შეაფასა გიორგი კვირიკაშვილმა ბაქოს სუფსის ნავთობსადენი. დეტალებს კი უკვე ანა ბროლაძე გიამბობთ. ანა, მოგესალმები და გისმენთ. საღამომშვიდობისა. საზეიმო მიღებაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ 20 წლის წინ 1996 წელს აზერბაიჯანისა და საქართველოს პრეზიდენტებმა სტრატეგიული გადაწყვეტილება მიიღეს და ბაქოს სუფსის პროექტზე ედუარდ შევარდნაძისა და ჰეიდარ ალიევის ხელმოწერით დაიწყო ახალი ერა, რომელმაც სამხრეთ კავკასიის რეგიონში მეტი სტაბილურობა და მშვიდობის გარანტია შექმნა. გიორგი კვირიკაშვილმა თქვა, რომ საქართველო როგორც სატრანზიტო ქვეყანა აცნობიერებს საკუთარ როლსა და პასუხისმგებლობას და სრულად უჭერს მხარს ყველა იმ პროექტს, რომელიც ევროპისა და სხვა ჩართული ქვეყნების მიმართულებით ენერგეტიკული რესურსის ტრანსპორტირებას უწყობს ხელს. აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრმა კი, რომელიც თბილისში სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოვიდა, აღნიშნა, რომ ბაქო-თბილისის სუფსის პროექტი საწინდარი გახდა სხვა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტებისა. ამ პროექტის წყალობით საქართველო და აზერბაიჯანი საბოლოოდ დამკვიდრდა და დაუბრუნდა მსოფლიო რუკას მთავარ ისტორიულ სატრანზიტო ქვეყნებად, რომლებიც საუკეთესო სატრანზიტო მარშრუტს ქმნიან აღმოსავლეთიდან დასავლეთით და პირიქით. ბაქოს სუფსის პროექტით დაიწყო ახალი ერა და შეიქმნა მეტი სტაბილურობისა და მშვიდობის გარანტია სამხრეთ კავკასიის რეგიონში. საქართველო არის მნიშვნელოვანი სატრანზიტო ქვეყანა ევროკავშირის ბაზარზე კასპიის ნავთობისა და გაზის რესურსების ტრანსპორტირების სფეროში. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. მასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებებით ჩვენი ქვეყნის ხელმძღვანელებმა 1996 წელს ძალიან დიდი ნება გამოავლინეს და პასუხისმგებლობა აიღეს, რამაც საფუძველი ჩაუყარა სხვა ენერგეტიკული პროექტების განვითარებას. ბაქოს უფსა იყო პირველი, მას მოყვა ბაქო-თბილისი ერზრუმი, შემდეგ კი უმსხვილესი ნავთობსადენი ბაქო-თბილისი ჯეიჰანი. წელს დაგეგმილია რკინიგზის გახსნა. ყველა ეს პროექტი სტრატეგიული ხასიათისაა. ყველა მათგანი მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ისე აზერბაიჯანისთვის, ასევე მთელი რეგიონის ხალხების კეთილდღეობისთვის. ეს პროექტები საერთაშორისო მნიშვნელობისაა და ისინი მრავალი წლის განმავლობაში მოემსახურებიან ჩვენს ხალხს. ბაქოს სუფსის მილსადენის მშენებლობა პირველი ინვესტიცია იყო, რომელიც საერთაშორისო ნავთობ კონსორციუმმა საქართველოში განახორციელა. პროექტის მშენებლობა 1996 წელს დაიწყო და უკვე 1999 წლიდან ნავთობსადენი კომპანია British Petroleum-მა ექსპლუატაციაში ჩაუშვა. ენერგეტიკის სამინისტროს ინფორმაციით, ბაქოს სუფსას მილსადენს წელიწადში 7 მილიონი ტონა ბარელი ნავთობის გატარება შეუძლია. ენერგეტიკის მინისტრმა თქვა, რომ ეს პროექტი არ არის უბრალოდ 550 მილიონიანი ინვესტიცია, არამედ ორ ქვეყანაშორის ურთიერთობების ახალ ეტაპზე გადასვლა. ეს არ არის მხოლოდ 550 მილიონი ინვესტიცია, რომელიც დაიხარჯა ამ პროექტისთვის. მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს ნიშნავს ჩვენ ქვეყნებს საქართველოს და აზერბაიჯანს შორის არსებულ სტრატეგიულ ურთიერთობებზე, მეგობრობაზე, რომელსაც ჩვენ ძალიან ვაფასებთ, ძალიან დიდ პატივს სცემთ და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ჩვენმა ხელისუფლებამ, აზერბაიჯანის ხელისუფლებამ, იმისთვის, რომ ის ურთიერთობები, ის მეგობრული ურთიერთობები, რომელიც დღეს ჩვენ ქვეყნებს შორის არსებობს, კიდევ უფრო გავაღმაოთ და კიდევ უფრო მეგობრული გავაკეთოთ. British Petroleum-ი მოხარულია, რომ დღეს აქ ვიმყოფებით და აღნიშნავთ საქართველოსა და აზერბაიჯანის დერეფნის 20 წლის იუბილეს. ეს სხვადასხვა ქვეყნებსა და სხვადასხვა კომპანიებს შორის თანამშრომლობის 20 წელია. ამაყები ვართ, რომ ჩვენი წვლილი გვაქვს ამ პროცესში. ღონისძიების შემდეგ გიორგი კვირიკაშვილმა აზერბაიჯანელ კოლეგას თბილისში დაათვალიერებინა, მათ ფუნიკულიორზე გაისეირნეს. გმადლობთ პირდაპირ ეთერში, ანა ბროლაძე გვერთვებოდა.